ამერიკის შეერთებული შტატების არჩეულმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა 2019 წელს დაწყებული საუბარი გააცოცხლა და კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების გაუმჯობესებისთვის და მსოფლიოში მშვიდობის დამყარებისთვის გრენლანდიის ყიდვა სურს. გრენლანდია მსოფლიოს უდიდესი კუნძულია, რომელიც დღეს დანიის შემადგენლობაში შედის და მსოფლიოს უდიდესი ეკონომიკის მქონე სახელმწიფოსთვის ის დღესაც ისედაც მნიშვნელოვანია, რადგან იქ ამერიკული სამხედრო ბაზა და რადიოლოკაციური სადგური მდებარეობს. სამხედრო დანიშნულების ამერიკული ობიექტის არსებობის გარდა გრენლანდია ამერიკის შეერთებული შტატებისთვის მნიშვნელოვანია გეოპოლიტიკური კუთხითაც. ეს კუნძული, რომელიც ჩრდილოეთ ყინულოვან ოკეანეში ძევს, მსოფლიოს უდიდესი კუნძულია, რომლის ფართობი 2.160.000 კვადრატული კილომეტრია. ამ მაჩვენებლით ტერიტორიულ ერთეულებს შორის გრენლანდია მე-10 ადგილს იკავებს და ფართობით ისეთ ქვეყნებს უსწრებს, როგორც საუდის არაბეთი, უკრაინა, საფრანგეთი და ესპანეთი. თუმცა უკიდურესი ფართობის მიუხედავად გრენლანდიის ტერიტორიის 80% არის დაფარული ყინულით, რაც იქ არსებულ კლიმატს უკავშირდება, რომელიც მაქსიმალურ პირობებში 66 გრადუს ცელსიუსს აღემატება. ყინულის გამო გრენლანდიაზე დედამიწის მტკნარი წყლის რეზერვის 8% არის კონცენტრირებული, მაგრამ გლობალური დათბობის გამო, რომელიც კუნძულზე უფრო მეტად იგრძნობა ვიდრე სხვა ადგილებში, გრენლანდიაზე არსებული ყინული ძალიან სწრაფად დნება. გეოგრაფიულად გრენლანდია ჩრდილოეთ ამერიკას მიეკუთვნება, მაგრამ ისტორიულად ისე გამოვიდა, რომ კუნძული დანიის სამეფოს შემადგენლობაში შედის. დანიისგან გრენლანდიის შესყიდვის თაობაზე დონალდ ტრამპმა პირველად 2019 წლის აგვისტოში ისაუბრა, მაგრამ იმ დროს ეს ნათქვამი სერიოზულად არავინ აღიქვა, ხოლო დანიის პრემიერ-მინისტრმა მეტ ფრედერიკსენმა განაცხადა, რომ იდეა აბსურდული იყო, ხოლო კუნძული უბრალოდ არ იყიდებოდა. წლევანდელი განცხადება ტრამპმა დანიაში ამერიკის ელჩად PayPal-ის თანადამფუძნებლის კენ ჰოვერის წარდგენის წერილს მიაყოლა. დიპლომატიური საქმიანობა ისევე როგორც ნორდიკულ ქვეყანაში ცხოვრება ანტრეპრენიორისთვის უცხო საერთოდ არ არის, რადგან ტრამპის პირველი საპრეზიდენტო ვადის დროს ამერიკულ სახელმწიფო ინტერესებს ჰოვერი სწორედ შვედეთში წარმოადგენდა, რომელიც ასევე ერთ-ერთი ნორდიკული ქვეყანაა. გრენლანდია მართალია დანიის სამეფოს შემადგენლობაში შედის, მაგრამ კუნძულს საკუთარი ავტონომიური მთავრობა ყავს, რომელიც გრენლანდიის ადგილობრივი თვითმმართველობის 2009 წლის აქტით შეიქმნა. მიმდინარე წელს გრენლანდიამ საგარეო პოლიტიკის, უსაფრთხოების და თავდაცვის პოლიტიკის დოკუმენტი გამოაქვეყნა, რომელშიც აღნიშნულია, რომ კუნძულს ერთი მხრივ ჩრდილოეთ ამერიკასთან მინერალების ვაჭრობაზე დაფუძნებული მჭიდრო ურთიერთობის შენარჩუნება, ხოლო მეორე მხრივ სამხედრო საკითხებში საკუთარი როლის გაზრდა სურს. ამერიკის შეერთებული შტატებისთვის კუნძულის მიყიდვა არც თავად გრენლანდიის ხელისუფლების მიზნებში შედის. აქვე ორივე სიტყვა უნდა ვთქვათ თავად დონალდ ტრამპზე, რომელმაც გრენლანდიასთან ერთად ბოლო პერიოდში პანამის არხზე და მეზობელ კანადაზე გაილაშქრა. ამერიკის არჩეულმა პრეზიდენტმა განაცხადა, რომ პანამის ხელისუფლების მიერ ამერიკული გემებისთვის პანამის არხით სარგებლობის გადასახადი საკმაოდ მაღალი და უსამართლოა და თუ ეს პრაქტიკა გაგრძელდა, მისი თქმით ოფიციალური ვაშინგტონი პანამის არხის მართვისა და ვების დაბრუნებას მოითხოვს. ბოლო დროს დონალდ ტრამპმა ამერიკის შეერთებული შტატების შემადგენლობაში კანადის 51 შტატად გაერთიანებაზეც ისაუბრა.